სამედიცინო ცენტრი ვივა მედი თბილისის პირველი საავადმყოფო იქნება, სადაც მიხეილ სააკაშვილს ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების შემთხვევაში გადაიყვანენ. პირველების ინფორმაციით, ჩიმჩილობის მეთვრამეტე დღეს უკვე ციხის ექიმებიც დახმარებიან, რომ ამ რეჟიმს სააკაშვილი დიდხანს ვერ გაუძლებს და კლინიკაში გადაყვანა იქნება საჭირო. ვივა მედი ამბობენ, რომ მიმართვის თანავე პრეზიდენტის მისაღებად მზად იქნებიან. ემზადებით პრეზიდენტის მისაღებად, ბატონ აზურა. ჩვენ ყოველთვის დათვარ ნებისმიერი სიმძიმის პაციენტების არეკვა. მიხეილ სააკაშვილის კლინიკაში გადაყვანის საკითხი სამედიცინო კონსილიუმმა უნდა გადაწყვიტოს. ექვსკაციანი ჯგუფი სააკაშვილთან ხვალშევა. თუ ექიმები დაადგენენ, რომ შიმშილობის გამო სააკაშვილი სასიცოცხლო პარამეტრების საფრთხეშია, მაშინ მას საკნისანაცვლოდ ვივამედში მოეთავსებენ. ვივამედი საქართველოში ერთადერთი კლინიკაა, რომელსაც პენიტენციურ სამსახურთან კონტრაქტი აქვს და პატიმრები მდგომარეობის დამძიმების გამო აქ გადაყავთ. ჩემის აზრით აჯობებს, ნამდვილად აჯობებს, მაგრამ ამისთვის ჯერ უნდა გავიაროს კონსილიუმი. ბოლო შეხვედრაზე მე რა თქმა უნდა არ ვარ ჩართული თვითონ პაციენტის მდგომარეობის განხილვაზე, ვინაიდან ამის უფლებამოსილება მე არ გამაჩნია. კონსილიუმი მსჯელობდა, მათთან გასაუბრების შემდეგ პაციენტის მდგომარეობა იყო სავსებით დამაკმაყოფილებელი და რამე რისკები არ შეინიშნებოდა. მოშიმშილე პრეზიდენტის მდგომარეობას დღეში რამდენჯერმე მესამედან პირველ სართულზე ჩამოსვლა და უკან დაბრუნება სართულებს. მიხეილ სააკაშვილი ერთადერთი პატიმარია, რომელსაც საკანი ბოლო სართულზე გამოუყვეს. ყველა შეხვედრისთვის პატიმარი, რომელსაც გადაადგილება უჭირს, მესამედან პირველ სართულზე ჩამოდის და ისევ უკან ბრუნდება. დღეს ეს გზა პატიმარმა პრეზიდენტმა მინიმუმ 3ჯერ გაიარა, რაც გადაადგილების პრობლემის მქონებს ჯავრდებულისთვის ძიმეტვირთია. მას ჰქონდა წნევის ცვალებადობა ბოლო დღეების განმავლობაში, ის შეხვედრების ოთახში გადაადგილებას საკუთარი ინიციატივით და აპირებს, რომ ასე გააგრძელოს, სანამ მას ფიზიკური შესაძლებლობა ექნება. სააკაშვილი არის სუსტად დაკარგული, აქვს ფერი, უჭირს გადაადგილება და უჭირს საუბარი. თუ ექიმების რეკომენდაცია იქნება, არ არის გამორიცხული, რომ დეპუტატების ნახვა შეზღუდოს. დღეს პატიმარი პრეზიდენტის თანაგუნდელებმა მისთვის საკნის შეცვლა და პირველ სართულზე ჩამოყვანა მოითხოვეს. საშჯელ აღსრულების დეპარტამენტმა და ციხის ადმინისტრაციამ უნდა გამოძებნოს რაიმე გამოსავალი, რომელიც შეიძლება მდგომარეობდეს პრეზიდენტის სააკაშვილის დროებით პირველ სართულზე მოთავსებით, ან შეხვედრების ოთახის უზრუნველყოფით მესამე სართულზე. სააკაშვილის მოთხოვნა არ ილაპარაკონ მის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე საჯაროდ. ამბობს, რომ ახლა ამის დრო არ არის, ახლა საჭიროა ემიგრანტების არჩევნების ის საქართველოში დაბრუნება და საყოველთაო მობილიზაცია 30 ოქტომბრისთვის. ემზადეთ აქციებისთვის და აპარატეს მხარდამჭერებთან მიხეილ სააკაშვილმა თანაპარტიელებს. ზავნილი არის, რომ ბრძოლა ბოლომდე მხოლოდ. ეს არის მისი მთავარი მესიჯი, რომელიც მან მას უნდა რომ ყველამ ასე ვთქვათ ყველას გავაგებინო. თulis რომ ეს ბრძოლა ოპოზიციამ ყველა შემთხვევაში უნდა მოიგოს და მოიგებს კიდევაც. სრულ მზაობას გამოხატავს საკუთარს პოლიტიკურს, მორალურს, რომ იმ საქართველოს მოქალაქეებს დაუჭიროს მხარი ამ გადამწყვეტ ბრძოლაში, რომელსაც ჰქვია ივანიშვილის დამარცხება საქართველოში. მიხეილ სააკაშვილის ადვოკატების ჯარს დღეს კიდევ ერთი კახა წერეთელი შეუერთდა, ის ოჯახმა დაიქირავა. წერეთელი პატიმრის უფლებების მიმართულებით იმუშავებს.